რაც შეეხება უკრაინას, საქართველოს და მოლდოვას ამ სამეულს ერთად, რას დააკვირდება ევროპა კანდიდატობის გზაზე? ამ ქვეყანას, სამივე ქვეყანას აქვს სურვილი გახდეს კანდიდატი, ხომ? რა არის მთავარი? რას დააკვირდება ევროპა? ყველაზე ხშირად თქვენს კომენტარებს როცა ვუსმენ, თქვენ ხას უსვამთ, რომ აი საქართველო არ უნდა გახდეს მაგალითად შავი ხვრელი, რომელიც სანქციების თავის არიდებას რუსეთს ხელს შეუწყობს, ხომ? ან მისცემს რუსეთს ამის საშუალებას. ანუ ახლა თანამედროვე რეალობაში თავარია როგორ მოიქცევა საქართველო აი ამ ძალიან თეთრ და შავ სამყაროში, ეს იქონიებს გადაწყვეტილების მიღებაზე გავლენას? Right now, the state of the process is that you have the three countries, Ukraine, Moldova. Sam Kokana, Sakartvelo, Ukraina da Moldova, წარადგენს საკუთარ თავს კანდიდატად ევროკავშირის წევრად გახდნენ, შესაბამისად ველოდებით კომისიის გადაწყვეტილებას, რაც იმედი გვაქვს, რომ ძალიან სწრაფად მოხდება და ამის შემდგომ უკვე დაიწყებ დებატებს, როგორ უნდა მოხდეს პროცესის პროგრესირება. Again, the president has stated that this is a legitimate aspiration. საფრანგეთის პრეზიდენტმა უკვე აღნიშნა, რომ ჩვენს გულებში ეს პროცესი უკვე მომხდარია, თუმცა ოფიციალურადაც უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. Yes. So there is on the table now realities when it comes to the possibility of bringing these countries close, ever closer to the European Union. ახლა გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ეს სამი ქვეყანა უპრეცედენტოდ დაუახლოვდეს ევროკავშირს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს მზად იმისთვის, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა. ევროკავშირსა და საქართველოს შორის წარსულში არაერთი დისკუსია იყო გაწევრიანების დაკავშირებით. განხორციელდა არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა საქართველოში, რის გამოც წინ წაიწია ქვეყანამ პროცესში. თუმცა ძალიან რთული დისკუსიებიც მიმდინარეობდა კანონის უზენაესობის თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანია მის ხაზგასმა, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ასპექტები, ეს არის ის ასპექტები, რომელიც უნდა მოგვარდეს იმისათვის, რომ გაფართოებას ჰქონდეს ადგილი. რატომ? იმიტომ, რომ ეს არ არის ფუფუნების საგანი, ეს არის ინსტრუმენტალური ასპექტი, უმნიშვნელოვანესი ასპექტი, რომელიც აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული. რადგან ჩვენ გვაქვს დემოკრატიული ოჯახი ევროკავშირში, შესაბამისად პანდემიურმა სიტუაციამ და უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტმა გვაჩვენა, რომ დემოკრატიული მართლობა არის ცალსახად უპირატესი ყველა სხვა ტიპის მართლობაზე. როდესაც რაღაც არ ფუნქციონირებს, შესაძლებელია დემოკრატიამ შემოგთავაზოს ალტერნატივა. და ევროკავშირშიც ეს ღირებულება არის უმნიშვნელოვანესი. სანამ საქართველოში ჩამოვიდოდი, მე ვიყავი ადვოკატი ევროკავშირის საკითხების მიმართულებით და ძალიან ხშირად შევსწრები ვარ ისეთ სიტუაციებს, სადაც მოსამართლეები ეუბნებოდნენ, თქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ დიახ, ეს არის თქვენი პოზიცია, მაგრამ უზენაესმა სასამართლომ და თქვას საბოლოო სიტყვა. შესაბამისად, კანონის უზენაესობის გარეშე, მოსამართლეების გარეშე, რომლებსაც შეუძლიათ ობიექტური გადაწყვეტილებების მიღება, ვერ გვექნებოდა ის ევროკავშირი, რომელიც დღეს გვაქვს. სწორედ ამ სხვა მიზეზების გამო ეს ასპექტები არის უმნიშვნელოვანესი. ანუ დამოუკიდებელი სასამართლო, მოსამართლეები, რომლებმაც შეუძლიათ უარი თქვან ხელისუფლების არგუმენტებზე და მიიღონ საწინააღმდეგო გადაწყვეტილება ობიექტურობის პრინციპზე დაყრდნობით, ეს არის ერთ-ერთი მთავარი, რასაც ევროპა დააკვირდება? I think in general institutional ზოგადად რომ ვთქვა, ინსტიტუციური მართლობა იქნება უმნიშვნელოვანესი განზომილება და ობიექტური სასამართლო არის ერთ-ერთი დეტალი ამ ასპექტისა. მეც და ბევრმა ჩემმა კოლეგამაც აღნიშნა, რომ სასამართლოში შესაბამისი რეფორმები არის აუცილებელი იმისათვის, რომ უზრუნველყოთ ობიექტური სასამართლო. სწორედ ამიტომ ეს ასპექტები დისკუსიის ნაწილი აუცილებლად იქნება, როცა საქართველოს ევროკავშირში დაახლოებას შეეხება საქმე. და ჩემი კითხვის მეორე ნაწილი შეეხებოდა სანქციების თავის არიდებას. მე მესმის, რომ ინსტიტუციური დამოუკიდებლობა არის ის, რაზეც ევროპა დგას, მაგრამ დღევანდელმა ვითარებამ დამატებითი ასპექტები შეძინა შინაარს, რაც ევროპის ნაწილად ყოფნას მიიჩნევს. თქვენი აზრით, სანქციების თავის არიდების ცვლილება, შავი ხვრელი, არაერთხელ გაიმეორეთ ეს და თქვენ თქვით, რომ ამის თაობაზე სალომე ზურაბიშვილს და პრემიერ ღარიბაშვილსაც ესაუბრეთ შეხვედრაზე.
This is another important question. ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. The collective effort that European Union კოლექტიური ძალისხმევის საკითხი, რომელშიც ჩართული იყო მთელი დასავლეთ ევროპა, რათა პასუხი გაეცათ რუსეთის გაუმართლებელი აგრესიისათვის უკრაინის წინააღმდეგ, შესაბამისად ეს მოიცავს კოლექტიურ ძალისხმევას სანქციების ჩათვლით და ფაქტია, რომ პოლიტიკა არის წარმატებული. მე მუდმივად გავიმეორე, რომ ჩვენ გვესმის საქართველოს პოზიცია, საქართველო უფრო მოწყვლადია ვიდრე სხვა ქვეყნები, რადგან ეს რეგიონში რუსეთთან ძალიან ახლოს მდებარეობს. შესაბამისად ჩვენ გვესმის, რომ ქვეყნისთვის არსებობს სიფრთხილისთვის დამატებითი მიზეზები, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიგრძნოთ საქართველოს მხარდაჭერა ამ კოლექტიურ ძალისხმევაში. ეს არის მასიური პოლიტიკა, რომლის ფარგლებშიც დასავლეთის ქვეყნები არიან გაერთიანებულნი და ჩვენ უნდა ვგრძნობდეთ, რომ საქართველო გვიდგას გვერდით. ეს ითარგმნება, რა თქმა უნდა, მხარდამჭერ განცხადებებში, იმაში, რომ საქართველოს ტერიტორია არ უნდა იყოს გამოყენებული იმისათვის, რომ შეეწინააღმდეგოს რუსეთი დასავლეთის სანქციებს. და ეს ძალიან ბევრჯერ გავუმეორე საქართველოს ოფიციალურ პირებს. React if we are certainly monitoring very closely that we do not want Sorry, ამას ვადევნებთ თვალს, ჩვენ არ გვსურს, რომ საქართველო იქცეს შავ ხვრელად, რომელიც დაასუსტებს დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებს. ყოველთვის, როდესაც ეს გავაჟღერე, მივიღე პასუხად, რომ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, რაც ძალიან კარგია მოსასმენად. მე ასევე ვესაუბრე ცენტრალური ბანკის წარმომადგენლებს, ფინანსთა სამინისტროს, რათა ნახო თუ რას აკეთებენ ისინი რეალურ პრაქტიკაში, რათა ეს არ მოხდეს, ანუ შავი ხვრელი შექმნა არ მოხდეს. შესაბამისად, ამას ვადევნებ თვალს, აწარმოებთ მონიტორინგს და ჩვენი მოლოდინი ამ მხრივ არის საკმაოდ ცალსახა, ნათელი. და ამ ეტაპისთვის მე მხოლოდ მხარდამჭერი განცხადებები მოვისმინე, მაგრამ ამის მონიტორინგს მუდმივად ვახდენ.